ეს ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზა ფორტმურია. მანამდე ცნობილი როგორც ფორტ ბენინგ. ამ ბაზაზე ამერიკის არმიის ქვეითები არიან განთავსებული. ოფიციალური წყაროებით ბაზას 100,000-ზე მეტი სამხედროს მიღება შეუძლია. ისე როგორც ყველა სამხედრო ბაზაზე აქ მკაცრი წესები მოქმედებს. ეს სამხედრო ქალაქი 730 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული. აქ მოსახვედრად სპეციალური ნებართვაა საჭირო. ამერიკის ხმას ბაზაზე გიორგი ჩილინგარაშვილი მასპინძლობს. მე ვარ გიორგი ჩილინგარაშვილი, 28 წლის ვარ ქვეითი ოფიცერი ამერიკის ჯარში, წოდებით ვარ კაპიტანი და ამჟამად ვარ ასმეთაური ფორტმორ ჯორჯიაში. ფორტმურში დღედილის 4 საათზე იწყება და თითოეული ასეული წინასწარ განსაზღვრული მისტიის შესრულებას იწყებს. ეს გიორგის შემადგენლობაა, ასეულს წინ ის მიუძღვება. მის უკან კი წვეომდელები არიან, რომლებსაც სერჟანტები მეთაურობენ. მომავალი ქვეითები ახლა კარანტინის ეტაპს გადიან. კარანტინის დანიშნულება არის ის, რომ შენში დაამსხვრიონ მოქალაქე და აშენონ ჯარისკაცი. გიორგის ასეულმა სრული ეკიპირებით 12 კილომეტრიანი დისტანცია ფეხით უნდა დაფაროს. თითოეული ჩანთა 23 კილოგრამზე მეტი წონის. წინ სამხედრო მანქანას წყალი გადააქვს. მათ უკან კი დამხმარე ავტომობილი მიხვდება. ქვეითების წვნა ზოგადად გაცილებით რთული არის სხვა MOS-ებთან შედარებით და უფრო მეტი დისციპლინა არის საჭირო. როცა რიგით რამეს ავალებ, არასდროს არაფერი არ დავალო ისეთი, რაც შენ თვითონ ოფიცერს ან გაკეთებული არ გაქვს, ან გააკეთებს ჩემ შემთხვევაში. გაკეთე რას გადიან კარანტინს ეს ჩემი ახალწეულები, ეს გავლილი მაქვს 7 წლის წინ. ყოველთვის ვამბობ ხოლმე lead from the front, lead by example. დილის მისიის შესრულების შემდეგ ასეული სამხედრო ბაზაზე ბრუნდება. ამის შემდეგ ქართულ მედია სივრცეში პირველად ამერიკის მას გიორგის ოფისის დათვალიერების საშუალება მიეცა. ოთახი შთამბეჭდავად გამოიყურება. კედლები სავსეა სიგელებით, სხვადასხვა შეჯიბრებებში გამარჯვებული თასებითა და მედლებით. თუმცა ადვილად ასანახია ის, რომ გიორგისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არმიის რეინჯერობაა. რეინჯერის სკოლა ზოგადად სოფლიოში ერთ-ერთი ურთულესი სკოლაა, რაც შეიძლება დაამთავრო ან ჯარისკაცმა, როგორც ოფიცერმა, და ვიტყვი იმას, რომ დაამთავრო რეინჯერის სკოლა, როგორც ოფიცერმა, გაცილებით რთულია, ვიდრე დაამთავრო როგორც ჯარისკაცმა. რეინჯერის სკოლა იყოფა სამ ფაზად, რომელიც არის დარბი, სამთო ფაზა და პროდის ფაზა, რომელიც აქ ეძახიან ჭაობის ფაზას. და ამ სხვადასხვა ფაზაზე შეენასრულებ სხვადასხვა მისიებს, როგორც ლიდერის პოზიციაზე. ყველნაირ სტრესს გიქმნიან და თუ ეს ყველაფერი გადალახე და გაიარე, რა თქმა უნდა, აიღებ რეინჯერის ტაპს, რომელიც ამერიკის ჯარში ძალიან ძალიან ბევრს ნიშნავს. როგორც თქვიან, ამერიკის ჯარში, ანუ ეს რეინჯერის ტაბი, რაც გაქვს მარცხენა მხარზე, კეთია მარცხენა მხარზე, ამბობს იმაზე მეც ჯარისკაცი ან ოფიცერზე, ვიდრე ეს ჯარისკაცი ან ოფიცერი თავისთავზე როდისმე იტყვის. ბაზაზე ყოფნისას გიორგის ძმა შემოგვიერთდა. გილოცავ, სერჟანტიო გახდი, ვერ დავესწარი. მე ვარ დავით ჩილინგარაშვილი, 24 წლის. ეროვნულ გვარდიაში ვარ სერჟანტის წოდებით. და სამოქალაქო ცხოვრებაში ვარ ინფორმაციის ანალიტიკოსი ერთ-ერთ კომპანიაში ვაშინგტონ DC-ში. ძმები ერთმანეთს ხშირად ვერ ნახულობენ. ახლა ერთმანეთს საკუთარი მიღწევებისა და გამოცდილების შესახებ ესაუბრებიან. გიორგი და დათო ამერიკაში სკოლის ასაკში ჩამოვიდნენ. დათო ამბობს, რომ მას ფეხბურთელობა უნდოდა და სამხედრო კარიერაზე არასდროს უფიქრია. როგორც ალბათ სხვა ყველა ქართველი ბავშვი, მეც ფეხბურთელობა მინდოდა ბავშვობაში. ჩემი თავი მართლა არ წარმოვიდგინა, როგორც ჯარისკაცი. მთელი ბავშვობა ვიცოდი, რომ ჯარი იტაცებდა, იმიტომ რომ მახსოვს მთელი ბავშვობა ჯარისკაცები თამაშობდა, პატარა ჯარისკაცები ყოველთვის ერთად თამაშობდით ხოლმე და ყოველთვის იზიდავდა ექსპერო. ამიტომ ვიცოდი რომ ადრე თუ გვიან ამ სპეროთი დაკავდებოდა. გიორგის ჯარისკაცობის სურვილი ჯერ კიდევ საქართველოში გაუჩნდა. დედა ჩემი ძმა მსახურობდა საქართველოს ჯარში და ჩემი მოტივაცია იყო ყოველთვის მინდოდა რომ გავხდარიყავი სამხედრო პირი. და მოგვიანებით ბავშვობიდან ძალიან რუს კითხულობდი, აუ ყველა გაზეთებს, ჟურნალებს, აბსოლუტურად ყველაფერს და წავუკითხე ჯონ მალხას შალიკაშვილზე, რომელიც იყო იმიგრანტი ამერიკაში და ეს იყო ჩემი მოტივი და მოტივაცია ჩემთვის იმისა, რომ გავხდარიყავი ოფიცერი ამერიკულ ჯარში.
მოგვიანებით ოჯახის საცხოვრებლად ამერიკაში გადმოვიდა. და თუ ამბობს, რომ პირველი რამდენიმე თვე რთული იყო, რადგან ენაც და გარემოც უცხო იყო. ემიგრაციას გიორგის მიზნები არ შეუცვლია პირიქით, ის უფრო გაძლიერდა. მაშინ ის ყველაზე ახლოს იყო გახყოლოდა ქართველი ამერიკელის გენერალ ჯონ მალხაშალიკაშვილის გზას, რომელიც ამერიკის გაერთიანებული შტაბის უფროსი იყო. წელს გითხრა, რომ აპირებდა შესვლა ჯარში. ჩემი მშობლები ნერვიულობდნენ კი თავიდან, როცა გაიგეს, რომ მიდიოდა, იმიტომ რომ არავინ არ ვიცოდი, თუნდაც ამერიკის ქართველი, ვინც ამერიკულ ჯარში იყო, ამიტომ არანაირი ინფორმაცია არ იყო. As infantry soldiers, you have the ability and the training to fight in the heat of the desert. ნერვიულობი ნამდვილად ნერვიულია, იმიტომ რომ ჯარი ყოველთვის მინდოდა, ყოველთვის მაინტერესებდა. Excited ვიყავი, რომ ჯარში შევდიოდი. ჩემო დრო სერჟანტებმა, რომ ჩემში დაუნსრულის მოქალაქე და აშენეს ჯარის კაცი, დაახლოებით 6-7 წლის წინ, ისო კარანტინი გავიარე, ვისწავლე დისციპლინა, ვისწავლე ვის რო ბზანებას უნდა დაემორჩილო და ეს ყველაფერს leadership skill-ი ეტაპობრივად გავიარე, რამაც გამაძლიერა და მომიყვანა იქ, სადაც ახლა ვარ. გიორგის ნაბიჯებმა გავლენა მოახდინა დათოზეც. როცა ჩემი ძმა შევიდა ჯარში, მე ვიყავი 17 წლის და უკვე ეგის პერიოდი იყო, როცა უწყვეტი რა მინდოდა, სამომავლოდ და აი პირველად მაშინ დავფიქრდი, მინდოდა თუ არა ჯარში დასვლა. ყოველთვის ვცდილობდით, რომ ერთი თუ რამეს გააკეთებდა, მეორეს გაიკეთებინა იგივე რაღაც, ან სხვა რაღაც, უკეთესად, იგივენაირად და უფრო უკეთესად. ეს უფროსი ძმის მოვალეობა არის ხომ ყოველთვის, რომ უმცროს ძმას მისცეს მაგალითი და მისცეს მოტივაცია. რამდენ კარგად გამომივიდა არ ვიცი, მაგრამ როდესაც უყურებ, რომ ჩემი ძმა არის წარმატებული სამხედრო ნეიშნალ გარდში, სიამაყით მოსება გული და ძალიან უამოყოფითი, იმიტომ რომ ჩემი ძმა არის სერჟანტი ნეიშნალ გარდში და სერჟანტები აქ ამერიკის ჯარში, ანუ სერჟანტის გარეშე არაფერი კეთდება ხოლმე, არიან backbone of the army. როგორც აკითხულიან ხოლმე, ხო, ანუ ჯარის ხერხემალი ზოგადად სერჟანტი არის, ასე რომ ძალიან ვამაყობ ჩემი ძმით, ძალიან ვამაყობ მისი მიღწევებით. ჩვენი მიზანია ვაკეთო ჩვენი საქმე კარგად და ვატარო ჩვენი ფორმა ღირსეულად, რომ ამით საშუალება მივცეთ ჩვენს ოჯახს და ასევე ჩვენს ქვეყანას, რომ მიამაყონ ჩვენი საქმიანობით. იყო იმიგრანტი, ბევრ სირთულესთან ასოცირდება, განსაკუთრებით ჯარში, როცა პირველ ნაბიჯებს დგა. თანდარიგის პოლკოვნიკი ჩაპა ამბობს, რომ გიორგიმ საკუთარი მძიმე შრომით ამერიკულ ჯარში თავი დაიმკვიდრა და გამორჩეული ოფიცერია. სწორედ ამიტომ გიორგი პოლკოვნიკმა წმინდა მორისის ორდენითაც დააჯილდოვა, რომლითაც იმ ჯარისკაცებს აფასებენ, რომლებსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ქვეითი ჯარის განვითარებაში. რაც გიორგის განსხვავებულს და გამორჩეულს ხდის, არის ის, რომ ის საქართველოდანაა, ამერიკის შესანიშნავი პარტნიორი ქვეყნიდან. გიორგის უყვარს და აფასებს მის წარმომავლობას. ის ამერიკელია და იბრძვის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, მაგრამ მას ასევე უყვარს საკუთარი წარმომავლობა. გიორგი არის სუპერადამიანი, აქვს დიდებული თვისებები. არის ძალიან კარგ ფიზიკურ ფორმაში, უყვარს გამოწვევები და პრობლემების მოგვარება. ყოველთვის აკეთებს იმაზე მეტს, ვიდრე ევალება. ასე რომ მე მისი ძალიან დიდი ფანი ვარ და ვფიქრობ, რომ მას წარმატებული კარიერა ელოდება ამერიკის ჯარში. ჩაპა საქართველოს, ქართველ ხალხს და ქართველ სამხედროებს კარგად იცნობს. ქართველი ხალხი ფენომენალურია, უდიდესი ისტორიით, ტრადიციებით, რელიგიურები და ამაყები. საქართველოში ვიზიტით ვიმყოფებოდი, როცა ევროპაში მსახურობდი. ქართველები დიდებულად გვეპყრობოდნენ. ქართველებს შესანიშნავი სამხედროები ჰყავთ. სამთო წვრთნები ჩავატარეთ. ყველა სამხედრო იყო დისციპლინირებული. ასრულებდნენ ბრძანებებს ძალიან კარგად. ჩანდა, რომ ისინი მუდმივად მზად არიან საბრძოლველად, რადგან როგორც ვიცით, რუსეთი საქართველოს მეზობელია და ეს შეიძლება ნებისმიერ დროს გახდეს საჭირო. ქართულ პოლიტიკაზე ბევრი არაფერი ვიცი, მაგრამ ხალხი ძალიან ფენომენალურია. პოლკოვნიკი ჩაპა ამერიკულ ჯარში 31 წლის განმავლობაში მსახურობდა. მას საქართველოს შესახებ ინფორმაცია მანამდეც ჰქონდა. ის პირადად იცნობდა გენერალ შალიკაშვილს. მე მას უკვე მაშინ შევხვდი, როცა პენსიაზე გავიდა. ვაშინგტონში ვიყავით, სადაც ის ცხოვრობდა. ძალიან მშვიდი ჯენტლმენი იყო, ძალიან ძლიერი, ვეფხვივით ძლიერი, ბრძოლაში და ხელმძღვანელობაში. მან შექმნა სისტემა. იცოდა, როგორ მოეხდინა გავლენა მებრძოლებზე, რომლებიც გააკეთებდნენ იმას, რაც საჭირო იყო გამარჯვებისთვის. მან იცოდა, ვისთან ერთად შეძლებდა გამარჯვების მოპოვებას. ის იყო სამართლიანი გადაწყვეტილებების მიმღები და კარგი სტრატეგი. მე მას პატივს ვცემ. ახლა პოლკოვნიკი ჩაპა ქვეითთა ეროვნულ მუზეუმს ხელმძღვანელობს. გიორგი აქ ხშირად დადის და წვეომდელებიც მიყავს. დაახლოებით 16 კვირას წავიყვანთ ჩვენ ჯარისკაცებს მუზეუმში, რომ დავათვალიერებინოთ ქვეითა მუზეუმი და დავანახოთ ის, რომ რას ნიშნავს იყო ქვეითი. იმიტომ რომ იყო ქვეითი, თვითონ ამერიკის ჯარში ჩვენი ფრაიდი გვაქვს ხოლმე.
პოლც მაგიტო გუჩის ხომ ქვეითებს ხვა ემოს და გადასვლა სხვა ჯაბის გაკეთება, მაგრამ როცა მიდივართ ხოლმე მუზეუმში, ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა ამყავს ხოლმე მეორე სართულზე, სადაც არის ჯონ მალხაშალი კაშვილის სურათი და ნუ ვანახებ ხოლმე რა ეს ადამიანი იყო სტეიტლესი, როდესაც ჩამოვიდა ამერიკაში და ნუ რა გახდა, ნუ იყო რა ლეგენდა ხო ამერიკის ჯარში. და ეს მოტივაცია არის ხოლმე არათუ ჩემთვის, ასევე ყველა ჯარისკაცისთვის, ვინც ამ ადამიანს ნახულობს. გიორგის სამხედრო კარიერას ამერიკის არმიაში, ხოლო დათო კი კონექტიკუტის შტატის ეროვნულ გვარდიაში აგრძელებს. ახლა ცდილობენ საკუთარი გამოცდილება სხვა ქართველ ამერიკელებსაც გაუზიარონ და პირველი ნაბიჯების გადადგმაში დაეხმარონ. ბევრი დაინტერესებული პირი იყო სამხედრო სფეროთი, რომელიც მოდიოდა ჩემ ძმასთან, ჩემთან და გვეკითხებოდა ამ საქმესთან დაკავშირებით, ამიტომ ჩემ ძმას გაუჩნდა ეს იდეა, რომ შეგვექმნა ჯგუფი, სადაც ვეხმარებით დაინტერესებულ პირებს, უზიარებ ჩვენს გამოცდილებას, ინფორმაციას, დეტალებს და ვეხმარებით, რომ გადადგან პირველი ნაბიჯები. ქვეყანა ამერიკა იმდენ რამესაც გვაძლევს და გვაძლევს ემიგრანტებს, რომ ის რო სულ მინიმუმ ნეიშნალ გარდში იმსახურო ახალგაზრდამ, ეს მინიმუმი არის, ისი გაკეთება შეიძლება ქვეყნისთვის. 112 კაპიტანი პარალელურად მაგისტრატურას ამთავრებს. დათო ეროვნულ გვარდიაში მსახურობს და ამერიკის დედაქალაქში ანალიტიკოსად მუშაობს. ორივე ამბობს, რომ მათთვის დიდი პატივია იყო ჯარისკაცი. საბაგუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ჯორჯია.